გამოცხადდეს სისხლის სამართლის კოდექსის 314-იანი ჯაშუშობის მუხლი არაკონსტიტუციურად. ამ თემაზე დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში პროცესი ჩატარდა. სხდომას მოსარჩელეებს შორის მხოლოდ ლაშა ტუღუში დაესწრო. საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სარჩელი ალექსანდრე ბარამიძემ, ლაშა ტუღუშმა და ვახტანგ ხმალაძემ შარშან აგვისტოში შეიტანეს. 314 მუხლი აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც ამ მუხლით ერთი წლის ფოტორეპორტიორები დააკავეს. იმდენად ნათელია, იმდენად მარტივია, იმდენად სწორია ის, რომ ეს მუხლი, 314 მუხლი ეწინააღმდეგება კონსტიტუციას წესით და რიგით, საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომელიც დაეთანხმება ჩვენს სარჩელს. ჩვენთვის აქ სხვა პასუხი არ არსებობს.